ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. მშრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად. საღამომშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ამ დროს რადიო მედიის ეთერშია სპორტული პანორამა, საუბრები სპორტზე და არა მარტო სპორტზე. მე ამ გადაცემის სამყარო კახა გელაშვილი ვარ. ტრადიციულად ვისაუბრებთ უახლოესი 7 დღის, ანუ დღეიდან 11 აპრილიდან 17 აპრილის ჩათვლით სპორტთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან მოვლენებზე, გავიხსენებთ სპორტში მოღვაწე იუბილეარ პიროვნებებს და რა თქმა უნდა მოგითხრობთ საინტერესო ისტორიებს. სანამ უშუალოდ გადაცემას დავიწყებთ, ჩვეული განცხადება, გამოვაგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 917778. SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს SMS სერვისით რადიო მედს უზრუნველყოფს კომპანია SMS-com. მაშასა ჩვენი გადაცემა 13 აპრილი 1934 წელი თბილისში ამ დღეს გამოვიდა გაზეთ საქართველოს ფიზკულტურელის პირველი ნომერი. ეს საქართველოში პირველი სპორტული გამოცემაა და ლელოს გაზეთ ლელოს წინამორბედად ითვლება. 1936 წლიდან გაზეთს დაერქვა ფიზკულტურელი, რომლის ბოლო ნომერი 1939 წლის 28 თებერვალს დაიბეჭდა. ლელომდე სულ 362 ნომერი გამოვიდა. 1959 წლის 10 ივლისს დაისტამბა ლელოს პირველი ნომერი. თავდაპირველად გამოდიოდა კვირაში 3ჯერ, 1960 წლიდან კი ყოველდღიურად გამოიცემა ჩვენი გადაცემა სპორტული პანორამა და ზოგადად რადიო იმედი ულოცავს გაზეთ ლელოს, მართლაც ყველაზე ავტორიტეტული ქართული სპორტული მედია გამოცემის მთელ შემოქმედებით ჯგუფს იუბილეს. ულოცავს ასევე ამ გაზეთის ყველა მკითხველს, მოგახსენებთ ჩემი ჩათვლით. ეს გაზეთი პირადად ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი საკითხავი გაზეთია. 12 აპრილი 1912 წელი ამ დღეს საგარეჯოს რაიონის სოფელ გიორგი წმინდაში ყველა დროის ერთ-ერთი უძლიერესი მძიმეწონოსანი ფალავანი არსენ მეკოკიშვილი დაიბადა. თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა შორის მძიმეწონოსანი, ჰელსინკის მე-15 ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი. მეკოკიშვილი 40 წლის ასაკში გახდა ოლიმპიური ჩემპიონი, ნამდვილად მოვლენა მსოფლიო სპორტის ისტორიაში. 1954 წელს მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონის ტიტული, ანუ 42 წლის გახდა მსოფლიო ჩემპიონი. არის საბჭოთა კავშირის 9 გზის ჩემპიონი თავისუფალ ჭიდაობაში, რასაც ქვია ბეჭდაუდებელი ფალავანი იყო. 7 გზის ჩემპიონი სამბოში, 44 წლის ასაკში 1956 წელს არსენ მეკოკიშვილმა საბჭოთა კავშირის ხალხთა სპარტაკიადა მოიგო. სპორტის დამსახურებული ოსტატი გახლავთ გასული საუკუნის 50-იან წლებში. ლავრენტი ბერიას ინიციატივით, ეს ცნობილი ფაქტია, არაერთი ქართველი სპორტსმენი სამუშაოდ და სავარჯიშოდ მოსკოვში გადაიყვანეს, მათ შორის იყო არსენ მეკოკიშვილიც, მეკოკიშვილის კლასით, გამოცდილებით, ასევე ხასიათის სიმტკიცით, მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით კონკურენტი არ ყავდა. მძიმეწონოსნებში, რა თქმა უნდა, შესაბამისად იგი საკმაოდ სოლიდური ასაკის და მიუხედავად საბჭოთა კავშირის ნაკრებში ჩაირიცხა საოლიმპიადო ნაკრებში, ოლიმპიურ ნაკრებში. ჰელსინკის 1952 წლის თამაშების ფინალში ჩრდილოელი გიგანტის მეტსახელით ცნობილი შვედი ბერტილ ანტონსონი დაამარცხა ევროპისა და მსოფლიოს მოქმედი ჩემპიონი, რომელსაც აქამდე მეკოკიშვილთან შეხვედრამდე გამართული ყველა ბრძოლაში ჰქონდა გამარჯვება მოპოვებული. 12 წუთიანი გადამწყვეტი შერკინება მეკოკიშვილმა ქულებით საკმაოდ დაძაბულ დუელში მოიგო და დავით სიმაკურიძესთან ერთად თავისუფალ ჭიდაობაში პირველი ოლიმპიური ჩემპიონი გახდა. პირველ ოლიმპიურ ჩემპიონთა რიგებში ჩაეწერა. 2 წლის შემდეგ მეკოკიშვილმა კიდევ ერთხელ დაჯაბნა ეს მოჭიდავე ანტონსონი, ამჯერად ტოკიოში მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში. ჩვენი პალავანი 53 წლის გახდათ იმ პერიოდში, შვედი 31 წლისა. მეკოკიშვილი 1972 წლის 7 მარტს გარდაიცვალა. სიკვდილის შემდეგ მიენიჭა ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის და ასევე ღირსების ორდენები.
კიდევ ერთი ტიტულოვანი ქართული მოჭიდავეა იუბილარი ამ დღეებში, ეს გახლავთ ისიც თავისუფალი სტილით მოჭიდავე 16 აპრილს 42 წლის გახდება ლუკა კურტანიძე. საქართველოს ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო სპორტსმენი 2002 და 2003 წლების მსოფლიო ჩემპიონი თავისუფალი სტილის ქართველ მოჭიდავეთაგან ყველაზე მეტჯერ 5ჯერ აქვს კურტანიძეს მოგებული ევროპის ჩემპიონატი 1996 და 2000 წლების ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა ბრწყინვალე კარიერის მანძილზე კურტანიძემ ვერ შეძლო ოლიმპიური ოქროს მოგება და კიდევ უამრავი პრესტიჟული საერთაშორისო ტურნირის ჩემპიონ პრიზიორი 1996, 2002 და 2003 წლებში დაასახელეს საქართველოს საუკეთესო სპორტსმენად. ვახტანგ გორგასლის მეორე და მესამე ხარისხის ორდენების კავალერი გახლავთ. ამჟამად კურტანიძე როგორც ცნობილი საქართველოს ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტია. როგორც მოგეხსენებათ, კურტანიძე ცოტა ხნის წინ დაუბრუნდა დიდ სპორტს და მონაწილეობაც მიიღო ტურნირებში, კერძოდ თეირანში გამართულ ტრადიციულ ტურნირზე, ტახტის თასზე და ასევე ლოს-ანჯელესში გამართულ გუნდურ საერთაშორისო ტურნირზე, მსოფლიო თასზე. სხვათა შორის 9 წლის წინ 2005 წლის 12 აპრილს, ანუ ხვალ შესრულდება 9 წელი ამ მოვლენიდან, კერძოდ ბულგარეთის ქალაქ ვარნაში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე კურტანიძემ ოქროს მედალი მოიპოვა. ეს სახელოვანი ქართველი ფალავნის მეხუთე გამარჯვება გახლავთ ევროპის ჩემპიონატზე. ამ მაჩვენებლით იგი ქართველ მოჭიდავეთა შორის საუკეთესო, ანუ ხვალ შესრულდება კურტანიძის ამ კონკრეტული მიღწევიდან 9 წელი. 15 აპრილი 1935 წელი რომის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავეთა შორის ავთანდილ ქორიძე დაიბადა 67 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოდიოდა ქორიძე, ავთანდილ ქორიძე 1961 წლის მსოფლიო ჩემპიონის გახლავთ, მან გაიმარჯვა ადრიატიკის თასის გათამაშებაში 1958 წელს იყო ეს სპორტის დამსახურებული ოსტატი. აქვე როგორც ცნობილია ავთანდილ ქორიძე 1966 წლის 11 აპრილს ავტოკატასტროფაში დაიღუპა მელბურნის ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს პრიზიორ, ასევე ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავე რომან ძნელაძესთან ერთად. ახლა კი რამდენიმე მეტნაკლებად საინტერესო ისტორიული ფაქტი სპორტის ისტორიიდან, კონკრეტულად კი ორი ცნობილი საფეხბურთო კლუბის შესახებ მოგახსენებთ, რომელთა დაარსების თარიღებიც ამ დღეებში აღინიშნება. პირველი გახლავთ ბრაზილიური საფეხბურთო კლუბი სან-პაულუს შტატის საპორტო ქალაქ სანტოსში დაარსდა ამავე სახელწოდების საფეხბურთო კლუბი სანტოსი 1912 წელს თარიღდება ამ წელს დაარსდა სანტოსში ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი და პოპულარული სამხრეთ ამერიკული, არა მარტო ბრაზილიური, ზოგადად სამხრეთ ამერიკული საფეხბურთო კლუბი სანტოსი ბრაზილიის 8 გზის ჩემპიონი გახლავთ. აქედან 6 საჩემპიონო ტიტული გუნდმა პელეს ფეხბურთის მეფის პერიოდში მოიპოვა. სწორედ ამ გუნდში თამაშობდა თითქმის მთელი საკლუბო კარიერა ამ გუნდში აქვს გატარებული პელეს, ძალიან დიდი პერიოდი. მოგვიანებით ფეხბურთის მეფედ წოდებულმა, როგორც უკვე გაუწყეთ 8 გზის ჩემპიონია. პელე 18 წლის მანძილზე იცავდა სანტოსის ღირსებას 1956-დან 74 წლების ჩათვლით. სხვათა შორის სანტოსის დაარსების ზუსტი თარიღი გახლავთ 1912 წლის 14 აპრილი. სხვათა ესე იგი ის გახლავთ ეს დღე გახლავთ ცნობილი კატასტროფა განიცადა მოკლედ იმ დღეს იმ პერიოდისთვის მსოფლიოში უმსხვილესმა ბრიტანულმა საზღვაო ლაინერმა ტიტანიკმა, ანუ 14 აპრილს ამ დღეს დაარსდა სანტოსი და იმავე დღეს კატასტროფა განიცადა ტიტანიკმა. მანჩესტერ სიტი გახლავთ დაარსებული 16 აპრილს აღნიშნავენ სიტის გულშემატკივრები თავიანთი საყვარელი კლუბის დაარსებას 120 წელი აღინიშნება სიტის დაარსებიდან 1994 წლის 16 აპრილს დაარსდა ეს კლუბი, თუმცა არაერთი მიმოხილველი და თვით ამ გუნდის გულშემატკივარით სიტის დაარსების თარიღად 1880 წელს მიიჩნევს. საქმე იმაში გახლავთ, რომ გუნდის თავდაპირველი სახელწოდება სენტ მარკსი გახლდათ, 1880 წელს დაარსდა ეს გუნდი. 7 წლის შემდეგ არდუიკი დაერქვა და მხოლოდ 1894 წლიდან ეწოდება
დღევანდელი სახელწოდება Manchester City. City ინგლისის სამგზის ჩემპიონია 1927, 1968 და 2012 წლებში მოიგო პრემიერ ლიგა. როგორც მოგეხსენებათ პრემიერ ლიგის მიმდინარე გათამაშებაში City ჩემპიონობისთვის თქვათ გააფთრებულ ბრძოლას აწარმოებს, სხვადასხვა კვირას, ანუ ზეგ ძალიან ბევრი რამ შეიძლება გაირკვეს პრემიერ ლიგაში 34 ტურის ცენტრალური შეხვედრა გველის ფეხბურთის ინგლისური ფეხბურთის გულშემატკივრებს. ამ წუთისთვის პირველ ადგილზე მყოფი ბრწყინვალე ფორმაში მყოფი ლივერპული ენფილდზე Manchester City-ს უმასპინძლებს. City-ს ასევე 5 აქვს მოპოვებული ინგლისის თასი. კლუბის ისტორიაში ასევე ერთი ევროთასი 1960 წელს Manchester City-მ თასების მფლობელთა თასი მოიგო. როგორც მოგეხსენებათ, ამ უდიდესი ტრადიციების და ისტორიის მქონე გუნდის წევრი გახლდათ გიორგი ქინქლაძე, არა მარტო წევრი, გუნდის ლიდერი, საერთოდ ქინქლაძეზე იყო აწყობილი City-ს თამაში. ბოლო 20 წლის ალბათ ყველაზე ნიჭიერი ქართველი ფეხბურთელი გიორგი ქინქლაძე, რომელსაც მანჩესტერში დღემდე დიდი პატივისცემით და სიყვარულით იხსენებენ. ქინქლაძე City-ს ღირსებას 1995-დან 98 წლების ჩათვლით იცავდა. ახლა კი ჩვენს გადაცემაში მცირე მუსიკალური პაუზა. Manchester City-ს ყველაზე ცნობილი გულშემატკივრები ძმები ნოელ და ლიამ გალახერები და ჯგუფი ოაზისი. სხვადასხვა 1996 წელს, როდესაც City პრემიერშიპიდან გავარდა, ვარდებოდა თითქმის განწირული იყო. ოაზისმა გუნდის იმდროინდელ სტადიონმა Main Road-ზე, სადაც ათეული წლები თამაშობდა City, ატარებდა საშინაო მატჩებს. ოაზისმა მასშტაბური კონცერტი გამართა, უფრო ზუსტად კი ეს კონცერტი აპრილში ჩატარდა. ჩემპიონატი ჯერ არ იყო მაშინ დასრულებული, კონცერტი კი გუნდის გამხნევებას და გულშემატკივართა ერთგვარ მობილიზებასაც ისახავდა მიზნად. მასზე მუსიკალური პაუზა, ჯგუფი ოაზისი, ცნობილი კომპოზიცია Let There Be Love, რადიო იმედის ეთერში სპორტული პანორამა რამდენიმე წუთში დაბრუნდება. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად. სპორტული პანორამა ბრუნდება ეთერში 14 აპრილს 31 წელს გახდება საქართველოს კალათბურთელთა ეროვნული ნაკრების წევრი ნიკოლოზ სკიტიშვილი. ნაკრების ფორვარდი ქართული კალათბურთის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი და თითქმის უნივერსალური მონაცემების მქონე კალათბურთელი, რომელსაც მონაცემებიდან გამომდინარე კარიერაში იმაზე 100-ჯერ მეტის მიღწევა შეეძლო, ვიდრე მიაღწია. სკიტიშვილი ვლადიმერ სტეფანიას შემდეგ, როგორც ვიცით, მეორე ქართველია, რომელიც ეროვნულ საკალათბურთო ასოციაციაში მსოფლიოს უძლიერეს ლიგაში ჩაირიცხა. შეგახსენებთ იმასაც, რომ NBA-ში მასზე უდიდესი იმედებს ამყარებდნენ, არა მარტო ჩვენთან, ამერიკაშიც. ნიკა 2002 წლის დრაფტზე მეხუთე ნომრად აირჩიეს, იმ წლის დრაფტზე პირველი ნომერი ჩინელი გიგანტი იაომინი გახლდათ. სხვადასხვა სკიტიშვილი აღნიშნულ დრაფტზე ისეთი კალათბურთელების წინ დააყენეს, როგორებიც არიან იგივე კერონ ბატლერი, ამარე სტაუდმაიერი, სხვადასხვა სტაუდმაიერს იმ პერიოდში 10 თავის ჯობდა სკიტიშვილი, ასევე ტაიშონ პრინსი, ხუან კარლოს ნავარო, ლუის კოლა და კარლოს ბუზერი საერთოდ იმ წლის დრაფტზე 35 ნომერი გახლდათ. აქვე აღნიშნავთ სიამაყით ევროპელ კალათბურთელთაგან NBA-ის დრაფტზე მეხუთე ნომერი იმ დროისთვის მეორე მაჩვენებელი იყო საერთოდ NBA-ის ისტორიაში. წინა წელს, ანუ 2001 წელს მესამე ნომრად აირჩიეს ესპანელი პაო გასოლი. ამჟამად სკიტიშვილი არაბთა გაერთიანებული საემიროების ქალაქ დუბაის საკალათბურთო კლუბ ან-ნახლ შარიახში ირიცხება. საემიროებში უკვე დასრულდა ეროვნული ჩემპიონატი. სკიტიშვილის გუნდი მეოთხედ ფინალური პლეი-ოფიდან გამოეთიშა საჩემპიონო მარათონს. აქვე კიდევ ერთი ცნობილი კალათბურთელი მინდა მოგახსენოთ, გავიხსენოთ. იუბილარია იგი ამოახლოეს დღეებში, კერძოდ 16 აპრილს 67 წელი უსრულდება კარიმ აბდულ-ჯაბარს, ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო კალათბურთელს. მუსლიმანური სარწმუნოებაზე გადასვლამდე გამოდიოდა ფერდინანდ ლუის ალსინდორის სახელით, მისი ნამდვილი სახელი და გვარი გახლავთ ეს. NBA-ის ისტორიაში გახლავთ ყველაზე შედეგიანი მოთამაშე, კარიერის მანძილზე 38387 ქულა ამის ანგარიშზე.
მოხსნათა რაოდენობით ჯაბარი მესამე გახლავთ, მესამეა 17440 მოხსნა ჯაბარის ანგარიშზე კარიერაში ერთ-ერთი ბრწყინვალე ეროვნული საკალათბურთო ასოციაციის 6 გზის ჩემპიონია NBA-ში ჩატარებული აქვს 1500-ზე მეტი მატჩი იცავდა ორი კლუბის Milwaukee Bucks-ის და Los Angeles Lakers-ის ღირსებას 13 აპრილს 51 წლის ხდება მსოფლიო ჭადრაკის ლეგენდა გარი კასპაროვი გარი ვაინშტეინი ნამდვილი საგვარი გახლავთ მისი მამით ებრაელი დედით სომეხი გახლავთ მოგვიანებით გადავიდა 13-14 წლის კასპაროვის გვარზე დედის გვარზე მსოფლიოს მე-13 ჩემპიონი პლანეტის 6 გზის ჩემპიონი გახლავთ ოლიმპიადის 7 გზის გამარჯვებული გუნდურ ჩათვლაში საჭადრაკო ოსკარის 11 გზის მფლობელია მოვლენა მსოფლიო ჭადრაკში კასპაროვმა პირველი ტიტული სხვათა შორის 1976 წელს თბილისში მოიპოვა როდესაც ჭაბუკთა შორის საბჭოთა კავშირის ჩემპიონი გახდა 15 აპრილს 1896 წელს საბერძნეთის დედაქალაქ ათენში საზეიმოდ დაიხურა პიერ დე კუბერტენის თაოსნობით აღორძინებული თანამედროვეობის პირველი ოლიმპიური თამაშები ამ ოლიმპიადის გახსნის შესახებ ჩვენ წინა სპორტული პანორამის წინა გადაცემაში შეძლების და გვარადობცლად გესაუბრეთ და 15 აპრილს დაიხურა ეს პირველი ოლიმპიური თამაშები 1896 წელს მასში მონაწილეობა 14 ქვეყნის 255 ათლეტმა მიიღო პირველი ოლიმპიური თამაშების შესახებ ჩვენ კიდევ გვექნება საუბარი შეგახსენებთ მხოლოდ რომ ამ ყველაფერს წინ უსწრებდა პარიზში გამართული საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის პირველი კონგრესი რომლის მოწვევის ინიციატორი ფრანგი ბარონი პიერ დე კუბერტენი გახლდათ მოწვეულ თანამოაზრეებს მან ოლიმპიური მოძრაობის აღდგენის მისეული ხედვები გააცნო მსგავსი ღონისძიების ჩატარების იდეა სხვადასხვის მანამდეც დიდი ხნის მანძილზე არსებობდა ევროპაში კერძოდ მე-19 საუკუნის შუა პერიოდიდან რიგ ევროპულ ქვეყნებში უკვე ტარდებოდა ანტიკური ოლიმპიადების დამაგვარი რამდენიმე ლოკალური სპორტული შეჯიბრება თუმცა სწორედ კუბერტენმა წამოაყენა იდეა ჩაეტარებინათ ისეთ თამაშები, რომელშიც ათლეტები სპორტის სხვადასხვა სახეობებში გაეჯიბრებოდნენ ერთმანეთს, გარდა ამისა ეს თამაშები უნდა გამხდარიყო ტრადიციული და ინტერნაციონალური, საბოლოოდ მისმა ამართლაც გრანდიოზულმა წამოწყებამ ჰპოვა განვითარება პირველ ოლიმპიურ თამაშებში, როგორც უკვე აღნიშნეთ, 14 ქვეყნის სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა არაოფიციალურ გუნდურ ჩათვლაში პირველი ადგილი ბერძნებმა მოიპოვეს მეორეზე ამერიკელი ათლეტები გავიდნენ მესამე პოზიციაზე კი გერმანელები თუმცა არსებობს კიდევ რამდენიმე ვერსია საერთო გუნდური ჩათვლის გამარჯვებულთან დაკავშირებით რამე თუ პირველი ოლიმპიადის ორგანიზატორები დიდად არ აქცევდნენ ყურადღებას სპორტსმენთა ეროვნებას იმ ქვეყნებს რომლებსაც ისინი წარმოადგენდნენ თამაშებზე საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი დღემდე უნდა აღინიშნოს, რომ საკმაოდ აქტიურადაა დაკავებული პირველ ოლიმპიურ თამაშებთან დაკავშირებული დოკუმენტებისა და ამ დრომდე მოღწეული სხვადასხვა მასალების ძიებით. 15 აპრილი 1999 წელი ეს დღე ინგლისური ფეხბურთის ისტორიაში ჰილსბოროს ტრაგედიის სახელითაა ცნობილი ქალაქ შეფილდის სტადიონ ჰილსბოროზე ლივერპულისა და ნოტინგემ ფორესტის ინგლისის თასის ნახევარფინალური მატჩის დროს მომხდარ არეულობას ზუსტად 96 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა ლივერპულის გულშემატკივარი ხოლო დაახლოებით 800 ადამიანმა სხეულის სხვადასხვა სახის დაზიანება მიიღო ინციდენტი სტადიონზე წარმოშობილმა ჭყლეტამ გამოიწვია იმ ტრაგედიის ყველაზე პატარა მსხვერპლი 10 წლის ჯონ პოლ ჯილხული გახლდათ ესეც ცნობილი ფაქტია ლივერპულის ამჟამინდელი კაპიტნის და უკვე ლეგენდის სტივენ ჯერარდის ბიძაშვილი ჰილსბოროს სტადიონზე მომხდარი შემთხვევა ერთ-ერთი უამრავ ტრაგედიებს შორის რომელსაც უშუალოდ საფეხბურთო მატჩების დროს სხვადასხვა სტადიონებზე ჰქონდა ადგილი სხვადასხვა წლებში პირველ შემთხვევაზე მინდა 2 სიტყვით მოგახსენოთ რომელიც ტრაგედიით დასრულდა ეს იყო 5 აპრილი თარიღდება ეს ტრაგედია ეს მოხდა ზუსტად 112 წლის წინ
გლაზგოში, გლაზგო რეინჯერსის მშობლიურ არენა აიბროქსზე, შოტლანდიისა და ინგლისის საფეხბურთო ნაკრებთან იმხანად ძალზედ პოპულარული ტურნირის, მსოფლიოში პირველი ასეთი დონის ტურნირის, ბრიტანეთის საშინაო ჩემპიონატის მატჩის დროს შოტლანდია ინგლისი იმ პერიოდში განსაკუთრებით ტრადიციული, უპრინციპულესი მეტოქეები იყვნენ. ტრაგედია კი სტადიონზე ხისგან აგებული კიბის მასიური კონსტრუქციის მოულოდნელი ჩამონგრევამ გამოიწვია ამ კიბის კონსტრუქციის ჩამონგრევამ. დაახლოებით 12 მეტრის სიმაღლიდან ასობით ადამიანი ჩამოვარდა, 25 ადგილზე დაიღუპა, 500-ზე მეტმა კი სხვადასხვა სიმძიმის დაზიანება მიიღო. მატჩი არ შეწყვიტეს ის მატჩი, რაც იმით ახსნეს, რომ მომხდარს შესაძლოა სტადიონის სხვა ტრიბუნებზე გულშემატკივართა ჭყლეტა გამოეწვია, რაც ბუნებრივია, მსხვერპლს კიდევ უფრო გაზრდიდა. 70,000 გულშემატკივარი იმყოფებოდა იმ დღეს სტადიონზე. მოგვიანებით მატჩის შედეგი ანულირებული იქნა და იგი ერთი თვის შემდეგ ინგლისში, ქალაქ ბირმინგემში, ვილა პარკზე გადაათამაშეს. ხოლო ამ ბირმინგემში გამართული მატჩის ბილეთებიდან შემოსული თანხა აიბროქსის ტრაგედიის ამ მსხვერპლთა ოჯახებს გადაეცა. აი ამ ტრაგიკულ მოვლენებს შოტლანდიაში ყოველ წელს იხსენებენ და პატივს მიაგებენ დაღუპული ადამიანების ხსოვნას. რამდენიმე დღის წინ, ანუ 5 აპრილს, აი ამ აიბროქსის პირველი ტრაგედიიდან 112 წელი შესრულდა. სხვათა შორის ამ მოვლენის შემსწავლელმა სპეციალურმა კომისიამ, ბუნებრივია შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელმაც შეისწავლა ამ კიბის ჩამონგრევის და შესაბამისად ადამიანთა დაღუპვის მიზეზები და ამ როგორც გამოიკვლიეს, ფოლადის საყრდენები დასახელდა მთავარ მიზეზად მომხდარის შემდეგ მთელს ბრიტანეთში, მოგვიანებით კი მთელ მსოფლიოში სტადიონზე საყრდენები სასწრაფო წესით რკინა-ბეტონის კონსტრუქციებით იქნა შეცვლილი. გაკვეთ ვახსენე აიბროქსის პირველი ტრაგედია, კიდევ უფრო მასშტაბური კატასტროფა ამავე სტადიონზე 1971 წელს იანვრის ახალი წლის დღეებში მოხდა 2 იანვარს თუ სწორად მახსოვს. რეინჯერსის სელტიკის ცნობილი მატჩის მიწურულს იგივე კიბე ჩამოინგრა, საბედისწერო კიბე, ოღონდ უკვე რკინა-ბეტონისგან დამზადებული. მატჩის ბოლო წუთები მიდიოდა, როდესაც რეინჯერსის გულშემატკივართა საკმაოდ მრავალრიცხოვანმა ჯგუფმა აღარ ისურვა მატჩის ბოლომდე ყურება და გასასვლელისგან იწყოსლა, სელტიკი 1-0 იგებდა, სწორედ ამ დროს ჩამოინგრა ის საბედისწერო კიბე. იყო საუბარი კიდევ რამდენიმე ვერსიაზე, ერთ-ერთი ვერსიით მატჩის ბოლო წამებზე რეინჯერსის ფორვარდმა კოლინ სტინმა გაათანაბრა ანგარიში. ტრაგედია კი კიბესთან მყოფი მიმავალი ადამიანების მყისიერმა რეაქციამ გამოიწვია. უკან შებრუნებული ნაკადი საპირისპირო ნაკადს შეეჯახა, სწორედ ასეთმა უნებლიე და წამიერმა რეაქციამ გამოიწვია კიბის ჩამონგრევა, ნათქვამია ერთ-ერთ ამ ვერსიაში. 66 ადამიანი დაიღუპა, 200-მდე მძიმე დაშავდა, როგორც ცნობილია. ზუსტად ანალოგიურ შემთხვევას ჰქონდა ადგილი 1992 წელს მოსკოვში, ლუჟნიკების სტადიონზე მოსკოვის სპარტაკისა და ჰოლანდიის ხაარლემის UEFA-ს თასის მატჩის ბოლოს, მაშინაც 66 ადამიანი დაიღუპა, თუმცა ეს ინციდენტი მაშინ საბჭოთა ხელისუფლება მაქსიმალურად დაომალა მოსახლეობას, მის შესახებ მხოლოდ წლების შემდეგ გახდა ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი. 2009 წლის 15 აპრილს ლოს-ანჯელესში გამართულ სპეციალურ პრესკონფერენციაზე აქტიური სპორტული კარიერის დასრულების შესახებ განცხადება გააკეთა პროფესიონალ მოკრივეთა შორის 6 წონით კატეგორიაში მსოფლიოს 10-გზის ჩემპიონმა, ლეგენდარულმა მექსიკური წარმოშობის ამერიკელმა ოსკარ დე ლა ჰოიამ, პროფესიონალმა მოკრივემ, რომელიც პროფესიონალებში გადასვლამდე 1992 წლის ბარსელონის ოლიმპიური თამაშების ჩემპიონი გახდა. 15 აპრილს 3 ცნობილი ქართველი სპორტული მოღვაწის იუბილეა, მათზე შევჩერდებით ახლა. 1934 წელს ამ დღეს, ანუ 15 აპრილს დაიბადა გურამ პაპიტაშვილი, ქართული ძიუდოს პაპად წოდებული ლეგენდარული სპეციალისტი. 1963-78 წლებში 15 წლის მანძილზე საბჭოთა კავშირის ნაკრების მწვრთნელი გახლდათ, შემდეგ 1964-დან 74 და ასევე 1985 წლებში იყო საბჭოთა კავშირის სტუდენტთა ნაკრების მთავარი მწვრთნელი. პაპიტაშვილის აღზრდილები არიან არაერთი ოლიმპიური თამაშების, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონები, შოთა ჩოჩიშვილი, იგივე თემურ ხუბულური,
ანზორ ქიბროწაშვილი, რომან მაღალთაძე, გიორგი თენაძე და კიდევ რამდენიმე და ძალიან ბევრი ქართველი მოჭიდავე. 15 აპრილს 69 წლის ხდება რევაზ ზოძუაშვილი, შესანიშნავი ქართველი ფეხბურთელი, ქართველი მწვრთნელი, ქუთაისის ტორპედოს და სოხუმის, ასევე თბილისის დინამოს ყოფილი ფეხბურთელი, საბჭოთა კავშირის ნაკრების მცველი, მწვრთნელობისას უამრავ კლუბს მწვრთნიდა, იყო ასევე საქართველოს ნაკრების და ასევე ლატვიის ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ასევე 15 აპრილს 1966 წლის 15 აპრილს დაიბადა ოთარ მჭედლიშვილი, ველოსპორტში ტრეკზე ასპარეზობისას გიტში 1986 წელს მსოფლიოს რეკორდი დაამყარა, ანუ ქართული ველოსპორტის ისტორიაში ოთარ მჭედლიშვილი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სპორტსმენი. მან 500 მეტრი 33.20 წამში დაფარა, მსოფლიოს ახალგაზრდული ჩემპიონატის ვიცე-ჩემპიონი გახლავთ, ასევე საბჭოთა კავშირის 6 გზის ჩემპიონი სპრინტში. 17 აპრილი 1916 წელი ელენიო ერერა, ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო საფეხბურთო სპეციალისტი, ამ დღეს დაიბადა არგენტინაში დაბადებული წარმოშობით ესპანელი მწვრთნელი. კატენაჩოს მამამთავრად ითვლება, ეს სისტემა მან მილანის ინტერში მუშაობის პერიოდში დანერგა, მუშაობდა აგრეთვე მადრიდის ატლეტიკოში, იტალიურ რომაში, ასევე ბარსელონაში. ყველაზე დიდ წარმატებას ინტერთან ერთად მიაღწია 1964 და 65 წლებში, ანუ ზედიზედ ორჯერ ინტერმა მისი თაოსნობით ჩემპიონთა თასი და ასევე საკონტინენტაშორისო თასი მოიგო. მილანის ინტერთან ასოცირდება კიდევ ერთი ცნობილი საფეხბურთო მოღვაწე, მეკარე, რომლის იუბილეც ასევე ამ დღეებში აღინიშნება. 1951 წლის 13 აპრილს დაიბადა 70-80-იანი წლების იტალიის ნაკრებისა და მილანის ინტერის კარისდარაჯი ივანო ბორდონი სკუადრა აზურაში 21 მატჩი ჩაატარა, იტალიის ორგზის ჩემპიონი და თასის სამგზის მფლობელი გახლავთ. 1977 წელს თბილისის დინამოს წინააღმდეგ უეფა-ს თასის 32 ფინალური ეტაპის განმეორებით მატჩი თბილისში, სწორედ იგი იცავდა მილანის ინტერის ღირსებას. ის მატჩი, როგორც ცნობილია, 0-0 დასრულდა, დინამო ინტერი 0-0, თუმცა მომდევნო ეტაპზე თბილისის დინამო გავიდა, იმიტომ რომ ინტერს მილანში სან-სიროზე დავით ყიფიანის გოლის წყალობით დინამოს 1-0 ხავდა მეტოქე ძლეული, ანუ ის მრისხანე ინტერი გამოთიშა, როგორც ყველას მოგახსენება თბილისის დინამომ. საერთოდ მილანის ინტერი, მინდა გითხრათ, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულ საფეხბურთო კლუბად მიიჩნევა, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულ კლუბად. ამ გუნდს ყველაზე მეტი ცნობილი ადამიანი გულშემატკივრობს, იგივე პოლიტიკოსები, იგივე შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები. არა მარტო იტალიაში, საერთოდ მთელ მსოფლიოში ინტერის გულშემატკივრების სიაში შედიან, ასეთ ძალიან მცირე ჩამონათვალს გაგაცნობთ: ადრიანო ჩელენტანო, ჟან რენო, მონიკა ბელუჩი, უსეინ ბოლტი, ვალენტინო როსი, ლეგენდარული მოტომრბოლელი, ადრიანა ლიმა, ბრაზილიელი სუპერმოდელი. ასევე ცნობილი ფაქტია, რომ ინტერს გულშემატკივრობდა იტალიისა და საერთოდ ევროპის ყველაზე ხანდაზმული ადამიანი, საერთოდ ეს იყო მოვლენა. მარია რადაელი, ქალბატონი, რომელიც შარშან აპრილში თავის 114 დაბადების დღემდე ერთი დღით ადრე გარდაიცვალა. არსებობს ვიდეო, ასევე ფოტოსურათები, სადაც ამ ქალბატონს 113 ნომრიან მაისურს გადასცემენ თავის 113 დაბადების დღესთან დაკავშირებით. ანუ 114 დაბადების დღემდე ერთი დღით ადრე გარდაიცვალა ეს ქალბატონი მარია რადაელი. დაბოლოს ახალგაზრდული ასაკიდან მილანის ინტერს კომაგობს ცნობილი რუსი მუსიკოსი, ამით მინდა დავასრულო ჩვენი გადაცემა, რუსული როკ მუსიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ჯგუფ აკვარიუმის ლიდერი ბორის გრებენშიკოვი. გრებენშიკოვი მილანის ინტერის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილი ერთგულ გულშემატკივრად ითვლება, როგორც მოგეხსენებათ ხვალ თბილისში ფილარმონიის, ანუ როგორც ახლა ჩვენ ვუწოდებთ თბილისის საკონცერტო დარბაზში, გრებენშიკოვის კონცერტი გაიმართება, უამრავი თაყვანისმცემელი ხავს ჩვენს ქვეყანაში. მართლაც უნიჭიერეს ხელოვანს, პირადად მე მოუთმენლად ველი ამ კონცერტს. და ჩვენს დღევანდელ გადაცემას სწორედ ბორის გრებენშიკოვის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპოზიციით ვასრულებთ, სპორტული პანორამა. ამჯერად ორი კვირით 25 აპრილამდე გემშვიდობებად, გესაუბრებოდათ კახა გელაშვილი, სტუდიაში ჩემთან ერთად მუშაობდა
ნინო ოჩხიკიძე, მადლობა ნინოს, მადლობა ყველას, ვინც გვისმენთ, გემშვიდობებით და გირჩევთ უსმენოთ რადიო იმედს. Под небом голубым есть город золотой с прозрачными воротами и яркою звездой, а в городе том сад, все травы да цветы, гуляют там животные невиданной красы. Одно, как желтый огнегривый лев, другое вол, исполненный очей, с ними золотой орел небесный, чей так светил взор незабываемый. В небе голубом горит одна звезда. Она твоя, о ангел мой, она твоя всегда. Кто любит, тот любим, кто светил, тот и свят. Пускай ведет звезда тебя дорогой в дивный сад. Тебя там встретит огнегривый лев и синий вол, исполненный очей, с ними золотой орел небесный, чей так светил взор незабываемый. ცნობილი სპორტული მოვლენების უცნობი შტრიხები. ნიშნულოვანი სპორტული მიღწევების გაუხმაურებელი დეტალები. ლეგენდარული სპორტსმენების რეალური ისტორიები. მშრალი სპორტული სტატისტიკის მიღმა. აღმოაჩინეთ სპორტული მედლის მეორე მხარე. სპორტული პანორამა. კახა გელაშვილთან ერთად.